tendencies that I have in the world, maybe. But I would. Georgia culture. We're really celebrating. Not a day, 28. Where it really starts usually is with. Near the bunkers and up. Georgian Defense Forces, you need to know, play in the middle of the day. To 28th anniversary of. Ეს ბაგრამის ავიაციო ბაზაზე სიმბოლური მარშით მიულოცეთ სრულიად საქართველოს გამოუკიდებლობის დღე, სადაც მონაწილეობა მიიღო ბაგრამის ავიაციო ბაზაზე განთავსებულმა კოალიციურმა ჯარებმა, კერძოდ ჩეხების, პოლონელების, ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითების და არმიის სამხედრო წარმომადგენლობა მეთაურებთან ერთად. შესაბამისად ეს ხალხს უსვამს ერთიანობას და სწორედ ეს არის 53 ბატალიონის დევიზიც, მხოლოდ ერთად მიმარჯვეთ. მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და სრულიად საქართველოს მიულოცო ქართული კონტინგენტის სახელით დამოკიდებლობის დღე და უსურვო გამარჯვება. მინდა მიულოცო ქართულ სამხედროებსა და ქართულ ხალხს დამოუკიდებლობის დღე. საქართველოს დამოუკიდებლობა ავღანეთში წარმოდგა. ჩვენ აქ ვისაუბრეთ საქართველოს ისტორიაზე და იმ ტრადიციებზე, რომელიც თქვენმა სამხედროებმა აღწევთ. ქართული სამხედროების მიერ ავღანეთის მისიაში შეტანილი უფრო მეტია, ვიდრე უბრალო სტატისტიკა. ერთობლივი ძალისხმევით ავღანეთს უკეთესია.